Si sa da. Samo. Ai 80 აქ იქნება და 105-ით მოუწევ. ერთი წამით ეხლავე 90 მოაწერინე ხელი. კი, კი. ჩაიხედეთ მაინც გვარი ნახეთ და 105 ხო? კი. 105 105. ერთი წამით 105. Ce vreți? Când ar ce vreți? Dacă vreți să-l obțineți? Bine.
მეტია ხოლმე. აი, ფერანსი გამოდგა ნომერ 1 და მარშევერი ისტორიულ ჰერეთში მოქმედი ანსამბლი. ესე იგი წარმოგიდგენია აზერბაიჯანი. და მღერის იქაურ კილოზე სიმღერა. ეს ისეთი სიმღერა როგორიც მეტია. სასმისი როელს ხოლმე ჩვენს ფეშია. ციხის სასმისია. დოქს გავს, მაგრამ აქვს ერთი წესება, რომ ვიწრო ყელი აქვს და არ აწიო გეუბნება. ნელელო უნდა დადიო. თვითონ სახელი ეტიმოლოგია წარმოშობის, თვითონვე გეუბნება რა არის. არ აწი. არ აწი. ანუ 0 კილოში აი მეტი პრობლემა რა გქონს? არ აწი. აი მეტი. იესაო. ანუ ამადებულება მინდა მოგესალმოთ თალბატონო დეა ახალი მრჩეველი ყავს დიასპორის საკითხების ეხება გარდა პოლიტიკური და სხვა მნიშვნელოვანი ჩვენი საელჩოს ახალი თანამშრომელი და ძალიან მიხარია რომ პირველი შეხვედრა შედგა შორის ქართული დიასპორასთან აგარეს მაჯისელმა შეიძლება ითქვას ქართული დიასპორის ინტელექტუალური ძალები ძირითად პირველი თაობის ემიგრაცია, რომელიც არის ძალიან სერიოზული, დაფუძნებული, ინტეგრირებული შეიძლება ითქვას და ასე შემდეგ. ჩვენი სახელით, ყველა სახელით, ამ სახლის სახელით, უნდა მივესალმოთ
შეძლებას უმრებს. ადამიანი სხვა მამაშვილი იყო ადამიანურად მართლა ძალიან ვისი ამონე მათთან კომუნიკაციით გუშინ მთელი საღამო ქონდა ერთად ქვნის, მაგრამ ცალ-ცალკე უნდა თქვა ორი მნიშვნელოვანი ქართველი მოვაძე უცხო მიწაზე აზერბაიჯანში, ისტორიულ ჰერეთში და ჩვენ ორი ასეთი მნიშვნელოვანი მოღვაწე გვყავს დღეს სტუმრად. მათაც დაახლოებით იგივე პრობლემატიკა იქაურ ადგილობრივ ქვეყანასთან, შეიძლება ითქვას, რომ კიდე უარესი ვიდრე ჩვენ, უფრო დიდი სიმკაცრეებია, უფრო დიდი ბულინგია, უფრო დიდი ალბათ ისეთი დამზადებით ისეთი აღმოსავლური ეშმაკობებია ჩვენი დიასპორის ძინავი, შევიწროება არის აქ ამ ქვეყანაში, მაინც დემოკრატია მოიხსენება და უფრო სხვა საშუალებებია. როდესაც ჩვენც გავძლიერდებით, თავდადებია მეზო თქვენთვის თქვა, ჩვენ დიასპორა ცოცხი გაძლიერდა, აქაური სახელმწიფოც მერე მოიგონებს, სადაც მექანიზმებს ჩვენთან გამკლავებს თუ გავაერთიანებ ძალებს. ეხლა ამ საჭიროება არ არის, ჩვენ იმდენად კარგად ვართ ერთმანეთში დაგსაქსულები, იმდენად არ გვინდა ხოლმე ხშირად ერთად ვიყოთ, რომ ეს საჭიროება არ არის. მინდა მოგესალმოთ უფრო დადებით ნოტაზე. მე ვარ შტაბეშტილების ქვეშ, როგორც ფილოლოგი, როგორც არის და ისტორიკოსი. აი ორი პიროვნების, აი პირდები, აი ფრაგმენტული ნამუშევარი, რაც არის ჩვენს სი. ერთი არის ეს კრებული, რომელიც არსებობს უკვე სახეზეა და გეტყვით ორი წუთი შემდეგ და არსებობს კიდე პატარა ესეთი არაჩვეულებრივი მონოგრაფიული გამოცემა ისტორიული ჰერეთის ისტორია. ეს ეკუთვნის ვარს ვასილის, ეს ეკუთვნის ბატონს. უშტად ცენტრში, ყურადღების ცენტრში მე გადავიდე ქალბატონ ქეთის. ქალბატონი ქეთი არის ის პიროვნება, როგორც კარგად იცნობთ, თავისი გარეგნობით, თავისი ხასიათით, თავისი ყველაფრით და ამავდროულად ძალიან დიდი სიკეთის მატარებელი პიროვნება. მისი სურვილი იყო და სხვადასხვა მან ეს განახორციელა პრაქტიკულადაც დააფინანსა პირდაპირ გეტყვით მოგზაურობა ჩვენი სტუმრების და დავით გერცოვი და მინდა რომ წარმოვიდგინოთ, აი კეთილშობილება დიასპორის საქმე გამოჩნდა პირველ რიგში ამით, რომ ხელი შეუწყოთ ჩვენს თანამემამულეებს უცხოეთში, არა მარტო საქართველოში უცხოეთში, არამედ უცხოეთში. და კიდე უფრო მეტი სიმპათიური საქმე გაგეთა იმით, რომ ეს სიგნი, რომელიც გეგმაში იყო და მიხარია, რომ ცოტა ჩემი კარნახითაც მოხდა ეს, წინასწარ დააფინანსა მთელმა დიასპორა. სიყვარულიც ხოდა შეუსაქსია, არის ცოტა უკაფულობაც არის ხოდა, რატო ეს ზოგს არ მოსწონს, მე მაგალითად არ მინდოდა სიაში ფილიპოს ესეთი რეაცია. მაგრამ ალბათ საჭიროა, რომ ჩვენც დავინახოთ ჩვენივე სიკეთე გაკეთებული და დაფასებული. მე მინდოდა რატომ ძალიან კარგი. ვიხარია, რომ ეს საქმე გამოვიდა, ეს სხვადასხვა არის ამ სახლიდან უკვე მეორე შემთხვევა. პირველი შემთხვევა იყო, ალბათ გახსოვთ რამდენიმე წლის წინ, რუსთაველი ახალგაზრდა მაწვილი ოთო გურგენიშვილი, რომელიც ტრაგიკულად დაიღუპა, ბავშვი გადაარჩინა და თვითონ ჩავარდა შპორბლებში, დაეჯახა მანქანა, იყო პოეტი და მას დარჩა მემკვიდრეობად რაღაც ნაწერები. თავის მეგობრებთან ერთად იყო 13 თვის პოეტების ჯგუფი იყო ასეთი, გადაწყვიტეს, რომ მათ გამოსცენ კრებული და ვერ გაარახორციელეს, ფინანსურად ეს ვერ შეძლეს და აქ ახალგაზრდა თქვენ იცნობენ ესიობა, კიდონის ის იყო რაღაც ენთუზიაზმი, ურთიერთობა მათ ამ მეგობრებთან ჰქონდა და მე ვთქვი ასეთი იდეა, მოდი წინასწარ ვიყიდოთ ის კრებული და მართლაც ესე მოხსანდოდ, არა მაგ ეხლა აქ ფიზიკურად რომ გაჩვენო და ასეთი მასშტაბით ვერს, რა თქმა უნდა, ეს არის გაცილებული მასშტაბი და კარგია რომ სწავლობ, მე ხოლმე მინდა ჩემში მასალებელი ზრდა პროცესზე და სულ მინდა მაგალითები დარჩეს ვიღაცებს და გამოიყენოთ ეს მაგალითები უკეთესად და უკეთესი რაღაცა იყო მართლაც თვისობრივათაც ყველანაირად ეს საქმე გაცილებული. და ვიხარია რომ მინდა ორი სიტყვა თქვა თვითონ წინგზად კონკრეტულად, მე ალბათ ქეთე წარმოვიდგენს უფრო დეტალურად, მე ცდილებას სულ რამდენიმე საათი მაგავშირებს ამ წიგნთან ფაქტურად დღეს დილას, იმიტომ რომ ამის 2 საათზე მივედი საქმე.
და დევიდ ვეფერი ამძიმს მართლაც. ის სიგნი, იმიტომ რომ ჩვენი საერთო ნამუშევარია, ჩვენი საერთო მონოპოვარია, ასე ვთქვა, ხო? ნამუშევარია თვითონ ავტორის. ძალიან ფართო სპექტრი, პოეზია, პროზა, პუბლიცისტიკა, ფას პოეზიის სხვადასხვა ფორმები, აი მაჯამები მაგალითად, ვერ მაგავიხსენებ რა არის მაჯამები. ხო, რობაიები, რუბაიებს ვახიერ მეორენაირად, ომარ ხაიამის და მის მიბაძვით გადაწერილი. ალბათ ბევრ მარცის ისეთ ტერმინის, როგორც არის პალიანდრომები, ხო? ეს არის საკითხები ლექსების, რომ წინ და უმა იკითხება, ხო? ძველი საბერძნეთიდან. ძალიან საინტერესო თარგმანები აქვს კლასიკური ლიტერატურის, პოეზიის. და სულ ეძებდი ბერძენს, მაინც საბერძნეთში ვარ და გამეხარდა, რომ ეზობე მაინც ვიდოდები. მე მეტი მაქვს, რომ დღევანდელი ჩვენი ამ შეხვედრიდან და უკვე წინას ადრეც არის ნამყოფი, მინდა ასევე ვახსენო პოეზიის ფესტივალზე არც ბატონ ზურა ნამყოფი, რომელიც ჩაატარა ქართულმა სახალბატონმა გარეჯა ამბაშიძემ და მინდა რომ ესე იგი აი ამ მეორე ჩამოსვლით უკვე ახალი ინსპირაციები მიიღოს უკვე ბერძნული პოეზიის თარგმანისთვის. ჩვენ ძალიან გჭირდება ქართულ-ბერძნულ ურთიერთობაშიც თარგმანი. თქვენ შორისაც თუ აქვს ვინმე სურვილი ამ თარგმანებში მიიღოს მომავალში მონაწილეობა, ჩვენ სიამოვნებით და გეხმარებით ამის გამოცდილებას გქონთ. ბევრი გამოცემა არსებობს ჩვენს ბიბლიოთეკაშიც, მინდა იცოთ, რომ ქართული ელინისტიკის სკოლა ძალიან წინ არის წასული, რომ ფარგლას არა მარტო პოეზია ბერძული, არამედ ბერძული პროზაც გვაქვს, ანთოლოგია ბერძული პროზისაც და პოეზიისაც. ასე რომ აი ეს არის ესეთი არაჩვეულებრივი წინ, მართლა ჩემთვის ძალიან ემოციურად, ძალიან ახლობელი. იმის გამო, რომ ჩვენი საერთო, ასე ვთქვათ, მონაპოვარია, შენიშნებით შეიძლება გავითვალისწინოთ, რომელსაც ახლა არ მიტყვი, თუმცა შემიძლია თქვა, რომ ძალიან ეკონომიურად დაბეჭდილია. შეიძლებოდა გვერდები ისეთი ყოფილიყო, მაგრამ დასაწყისები გვერდის, პირდაპირ მეორე გვერდიდან და იწყება, ვთქვათ, ისა და მომინდა, აი ვთქვათ, რობაიები, ხო? და პირდაპირ, აი მეორე სხვა შემთხვევაში სხვანაირად არის. კიდევ უარეს არის, აკეთა მხარეს არის. და იწყება ეგრევე ლექსები, მეორე მხარეს იწყება უკვე ტექსტები. შეიძლება და მიეცათ ცოტა ბერძნები რომ მეტი სიხალვაზე, ასე ვთქვა, ტექნიკური შენიშვნაა. ასე რომ უსურვოთ ბატონ ზურაბს წარმატებები, იმიტომ რომ ეს წიგნი ალბათ დაიწერა ამ აღმაფრენით, რომ ეს შეხვედრა მოხდეს. და შეხვედრა არ არის ერთჯერადი, მე ვიცი კიდე არის შეხვედრები და მთელი 10 დღეა ბატონ ზურაბი აქა. და გეკნება საშუალება რომ იკომუნიკაციო და მიიღოთ თქვენს იმპულსები მათგან და მათ მიიღო პირველ რიგში ის აუცილებელი ძალა და ინსპირაციები რაც ჭირდება შემოქმედა და ქმნის. და შეიძლება თვითონ მდგომარეობას იყვებიათ რა ხდება იმ ისტორიულ ფერებში, როგორი მოღვაწეები არიან მათი საქმიდან გამოჩნდება, მე რა ნაცნობი წაგიკითხო ბიოგრაფიები წერია ეს ჩვენს იმაში გამოქვეყნებულია ფაქტია რომ ისინი არიან სიტყვა მოღვაწეს სული მნიშვნელობა. რომ ცოტა გასაკუთრებით ვასილი ახალგაზრდა, მაგრამ აი რაც მოვისმინეთ და კიდე მოვისმენთ ეს, ვთქვათ, ფატრულ ნაწილშიც თუ მეცნიერულ ნაწილშიც ვფიქრობ, რომ ძალიან სასიამოვნო და ძალიან სწრაფაა. აი ეს არის ჰერეთის ისტორია, რომელიც რედაქტორი არის კალბატონი მარიამ ლორთქიფანიძე, მარიამ ლორთქიფანიძე იყო კათოლიკის წინ და მე ის რაც მოვასწარი მინდა მოგილოცოთ, რომ ძალიან კარგად, კომპაქტურად არის ჩამოყალიბებული, ძალიან ძნელია მოკლედ ჩამოყალიბო აზრებიც და უმეტეს ფაქტებიც და ეს არის განხორციელებული ამ წიგნში. მე სანამ თუმცა მე მინდა ძალიან ხო ბატონ ელს პატარა მისალმება, ძალიან მომისტებოდა დღევანდელ დღეს. მოგესალმები. ატონო, ატონო, ატონო კეთი, ჩემო ძირფასებო. მინდა დიულოცო ცენტრ კავკასიას კიდევ ერთი ძალზე დამაღელებელი საღამო. საერთოდ რო არ აღნიშნო, არ შემიძლია რომ ბატონი ავთო მიქაბერიძის ხელმძღვანელობით ეს ცენტრი ახერხებს განსაკუთრებით ბოლო წლებში არა მარტო საბერძნეთში მყოფ დიასპორულ ორგანიზაციებთან სხვადასხვა ქვეყნებში ქართულ დიასპორების ერთმანეთთან დაკავშირებას და ეს არის
კიდევ ერთი მაგალითი შევადგენ სამამო ამ მნიშვნელოვანი საქმიანობის. ეს იმდენად მნიშვნელოვანი პროექტია, ჩემი აზრით, რომ ტექნიკურ ფაზაზე ყველაზე გამოყენება არ არის ჩემი აზრით. ეს არის ქართულ დიასპორათა შორის თანამშრომლობის ფიქრობ ასო ხშირი მაგალითი და რომლის გაზიარება და ესე იგი ისი პოპულარიზაცია საჭიროა სხვა ქვეყნების მიერაც. ბატონებს, ბატონ ზურავს და ბატონ ლასოს მივესალმები. ძალზედ საინტერესოა, რა თქმა უნდა, მათ შემოქმედება ჩვენთვის ყველასთვის. მინდა ასევე მადლობა უთხრა კავკასიის ყველა წევრს, ფანქოქების, რომელიც უპატრიოტო რეკვალიფიკაციას მიიღებს. მათ წვლილისთვის ამ პროექტში, რა თქმა უნდა, ეს თანამშრომლობა ამ საკითხებზე არის ერთადერთი გზა, არა მარტო იმისა, რომ შევინარჩუნოთ თვითმყოფადობა ჩვენი ქვეყნიდან შორს, არამედ ისიც, რომ ქართული დიასპორის განმტკიცებისკენ, შემჭიდროებისკენ დაბეჭდები გადაიდგას და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონ ლაშოს ამ მნიშვნელოვანი საქმისთვის. ვისარგებლებ შემთხვევით ასევე და წარმოგიდგენ ხალხთან დეა მომლაძეს, რომელიც ჩემი მოადგილეა რაში ექსკლუზიურად შემდეგი წლების განმავლობაში იქნება თქვენი პირდაპირი მეგობარი და პარტნიორი დიასპორულ საკითხებში და მას მინდა დიდი წარმატება უსურვო რომ ძალზედ რთულ გზაზე. დიდი მადლობა. ნებავს პლატინი სუვენირები გადავსეთ ჩვენს უბრებს ჩვენი ისე დიასპორული საქმიანობიდან. ორჯერ ჩატარდა კვიპროს ჩვენ შორის საფრანგეთსა და ჩვენ შორის ეხლა ნოემბერში, დეკემბრის დასაწყისში ფიქრობ, რომ ჩაბოა უკრაინის ქართველები, იქა ორი ანსამბლი და იქნება ასეთი მესამე ინტერდიასპორული ღონისძიება. ასევე ჩატარებულა ინტერდიასპორული სპორტული ფეხბურთის შეჯიბრები და ვფიქრობ, რომ ესეც ძალიან კარგი მაგალითია, შეიძლება ჩვენი ანსამბლი როგორღაც ერთხელ ჩამოვიდეთ და ამ ვიმღეროთ, ფეხბურთი, მინი ფეხბურთი თამაშია, საელჩოს მოუხოთ. არ გიჭირთ ერთ სპორტსმენები ყავს ანსამბლში. აი, თვითონ გული მიგვიწევა. მოკლედ აი ამ სიტყვებით მე მინდა პირველი ჩემი ასეთი მისალმება და ერთი მომზადება თქვენი აღნიშნო და გადავწე სიტყვა ქალბატონ ქეთის და მეც გადავალ მაყურებლებს. ჩემო მეგობრებო, უპირველეს ყოვლისა მინდა უმესალმება გადავხოტო ამ განათლების და კულტურის ცენტრის პრეზიდენტს, ბატონ ავთანდი მიხალერიძეს. რადგან ეს ცენტრი ყოველთვის ღია მიჭიერი და შემოქმედებითი ადამიანებისთვის. რომ არა ბატონი ავთანდი მიხალერიძე, ყოველთვის ვერაფრის ფერს შეძლებს. დიდი მადლობა ასევე ქალბატონ სვეტან ჯავანაძეს, რომელმაც პირველმა გაიღო თანხა და თან დასინა. კარგი ხელი მაქვსო. ახლაც ასე მოხდა. მართლაც ასე მოხდა. შევიდრებით უამრავი ქართველი ერთობლივად დაგვიფინანსებინა და გამოგვეცა ეს კრებული მოერების საუბრში. განსაკუთრებული მადლობა ბატონ მირიამ ზალუშვილს, რომელსაც მოლარის როლი ჰქონდა შეფასებიდან. მისი წყალობით შევაგროვე თანხა. დასთავაზებელია თქვენი გვერდითხოვნა ბატონ მირიამ, არ გესმის. უფალმა დაგვეცა ამ კეთილშობილ საქმესთან. ასევე მინდა გამოყოლის ადამიანები, რომლებმაც ჩემს მოთხოვნილ თანხაზე მეტი გაიხსნა თავიანთი სრულებით, რა თქმა უნდა. ესენია
Irina Rostiașvili, ministrul Parlament Patrași, ministrul de amoguație, dar nu s-a spălit în ziua Kirșin. Mi-au reputat cum am dat-o în Alpan din Mikadvenice. Lali Asabașvili, Maia Esebua, Sulia Bucovida, Agnes Rebada, Abitsul de Plat. Zia Babiașvili, Media Breboaze, Lali Sisauri, Magaga Mezardașvili. Ase o gândesc la toba s-a luat să ne putem promovza când mieți s-a putut tabs. Comisia nu va rog, dai s-o martva, zare, fumele lui Iada, ne-i da cardi, era le da poedi, atunci zura babia șurmi. Da, se vă tale se vași, Vasil babia șurmi. Ile s-a făcut să mă. Badună zura, da badună Vasil, am mușnul mântres, Atunci vreau să vă spun, țineți prezentația, să fiți fără simbraveți. Însuvert, vreți mai bine tot ca lume. Vreți să vă atunci și vă ați am să ați organizat. Așa mă vreau să ne uite, atunci vreau să mă opre biografia asta. Să ești zis, o să știu trebuie la asta. Cahistra, nu s-o pe Cahistra și. Progresia a bună. Atunci vreau să vă spun, să ați odihnut pe Cahistra, Herenci, Haimdroși, Mokhmedi Kulturul საგანმანათლებლო საზოგადოებრივი მის მოსე ჯანაშვილის ერთ-ერთი დამფუძნებელი და დამდგმელობის წევრი და 1994 წლებში გაზეთ მოსე ჯანაშვილის საზოგადოების მოამბის სარედაქციო კოლეგიის წევრი. 1995-2000 წლებში ქართული ხალხური სიმღერის ანსამბლ კახის შვიდკაცას წევრი, ავტორი. Sfădăsua anunțeamași dameștiri, satirisa, literaturii, nazarbonisa, lexedis, preacuta, heunisi, zurebi. Namunțe nuva orienta s-o obțeles. Lexedisa da motfrobebi zurebi. Pesobis zahir. Namunțe nuva orienta s-o obțeles. Ari s-a cazărut zerata nașeris zerbi. Sfăruz da mobazăuz, Azerbaidjanis, Respublicis, Tachis, Raimis, Sobun, Tachis, Tachis. Operebis și ASEV îți vezi ura Babia Șuris, Ahani Gremonii, Zichitcoelis, Operebis, Sigetris, Herculebis, Sigurdu, Sankaroși. Țigni Galauțet, Hematata Șam, Tamrava Perune, Poezii, Harmanevi, Gamoțanevi, Motfrobevi, Șovonevi, Mitatu, Tuburiozevi. Ansa nu trebuie da să nici nu avea zura Babia Șuris, mie cartula de la cartine mi-a demonstrat cerceului softului la scosta poezia. Cernis poetul tu prozau în Nazar Noviușim, Sufu Primoschit, Sertan Sfânis. Lavis Nicolevis, Ținuri Azrim, de razi țarul de țările Zatorii, Misi Nazar Noviușim, Laie Potrivis, San Șobiua. Misi Cupeli Gansis, Tapțara. Și emi sunt Pavar San Șobiua. O să vă zic, dați de poetis Lavis. De San Șobiua. Dacă vedem o dezlarită, Zenam Dimra o șulebi, Ciși, cila, vigoarita, imediz, ca fi nebaba, ca trebuie să-mi puli să sari, da. Ars, puli, dar roța, picărit, danistul, tfalep, scavahe. Ami repsasnis, ciurciulit, groța, dar gulis, cemscăm, torba, scavahe. Kavuşri apra, soțele, vizfomat, Drotasi muhtnes gavu oksvirtes. Ona rebuli shvili silavit chame khuteli gulshi akhis tes. Shenegebeba kurmi kurmu pisati akapebuli sirtsi tes miagots. Chamo muchidebi napirse chuma iski bashuri sizles miagots. Gavitsotsudeba tvantsi qovebi ნაცნობი ხუჭი, ხე, თუ, თაყვერი, ჩემი ორხობე, შარა, სოფელი, მერძახის, მერის, მიწის მკავერით. ქურმუხის ხმაში ნაცნობი გერებად, მეხმა ტკბილებად დედის ნანინა. წამოვიჭერები ზეზე შნები, ეხ, გონება, გული მარტინა. გამობრუნებულს ქურმუხის ადგილი, ხურში ჩანეს მოდიყვათ გოდება. მოგონებებით გასავათებულ სევდა ნაწვება დეზე ლოდება.
Sasmis, ciurciuri bloța, dar gulișesc că torba stava. Caprindi, bulu, caprindi, vever dat diem, ercia, dacrole, ver da lecios, pundas putosa nerașia. Sa cartvelos ket gazție, nu șe om de vizașia. Cartului, handis napipi, iloașvele, hașia. Tu sam șorlos tu zarițe, am uat de bine și am capărindi, în loc capărindi. Tamar Sebenz, Herzi Sahles director, Adon Vasil Babiașuz. Resminda mea chlodocne vizrașebi, Bec cerac uchednas kavetamașebi, Ukuni gișeli čantira usmorevši, Dauercra mișuelis. Mainz usurs mivendo, Minda lo miguardes tadupreli ocnebi, Tuit zemde miguardes, Minda lo bogaco, Sas vetam natropi, Amisues, lastunu ambulis gantkobi, dvemalo drisnatels, pialis mpagali, datrial mindorši gavšalo karali, okros per tafukta, znapeni namkalze, anersa davili, zem tlende samklavze, davad neperevit mec, vidre ciskrande, kobis sva šarbati, datum klavz, Ism klavdes, hesni da mi je hlozi, ocne bi srašeli. Maka dobrašu, uopšta. Treni nikrija, treni krebija. Čiutak clija, zanebi, zanebi. Vas și înuri zremleva dneva, rugeșoși carte bazareis. Poi gangeva, cartre suit cadre. Sa cartelo și gamat horeva. Nadra sitot les mas romerci la zuti superta, gamat horeva. Sadrat vrinia, sadrat keipi. Ais nazneva, inchat, tamada. Zrug albi sibutni tadideps mamul, sam șoblo srță menat. Pe gatau da. Magram vairo sa kartvelosas. Varsulavis gdeba, zeubneldeba. Umravles kartvel siduhčirizgan šovna purisa, suludzneldeba. Eh, radrojimo, sibudznit kebuli. Zolašir džobnit asniatasa. Da, garahebit kamarđebulnic mebit kocnidit dedis kaltasa. Tam sarviklavdit kartvelni ara. Tumcam šoblosis mdzolaši mavad. Sivudili čvenar biznel deboda. Vatske ulinevdit taubec, ert mavad. Magram vajro movas mam erma. Hovlizgan uprozlijer mam erma. Mozbo kartveltac, mova ertoba. Sivzne zađoba, sivuk trebš, erma. Kartvelma kartvels. Kartvelma kartvels. Gunzartveulma zmaru zoda. Kartvelma kartvels. Kartvelma kartvels. Švelelis scheli arga u zoda. Vegarše ignes lomi sindlebma. Zmazvit opila turme zlijeri. Ertan brzolaši antebul kartvels. Zurg sumagrebde sunda kartveli. Daha, racu teset. Igir movinket. Šedegma cagari da igujana. Čveni lačrobit gala vebulma borotma zmena da vigriara. Ata dovilit da on dobelak. Drom gulši vidhaš čaukra mahvili. Da šiši sagan gamcare kac avebulevs. Kartvel dahmo gudamcare bgavili. Raz čadit, rogor mospet sam šoblo,
ჩქუა მახინჯო ბრიხვო მამანო ბოროტ გულისქმას როგორ ახხები თუ დას წაწმეთ გზაზე მავალდო ქართველი კაცის გატანჯულ სახეს ვით გაუსწორეთ გველური მზერა შთამომავლობის ნათელ მომავალს თავს მოახვიეთ წრუვენის წერა ჩვენი სამშობლო ჩვენი მამული ნუ თუ ვერ ხვდებით იგი უღმერთია მოყვასის სისხლში ფულებს რომ ძერწავ ფული და ვერცხლი ხომ სულ ერთია თქვა ლამაზმა ქალბატონმა ლამაზი ლექსით მოგიცხნათ Şen zmad napiço, herelo, ragulia nadem gherio, nadra, pesvisim şevelelo tavze, gavidam terio. Hai, rom verdaga çokes, nunca mi uçodebat helio, mart ohar, sadara joze, ქული ჯიშის მგელიო თვის ტომთა თავ შესაყარი წაკიდეს ცეცხლის ალები ძირძველ სალოცავ ტაძარსა გამოგიკეტეს კარები ხან მორჯულებულ გარქმევენ ინგილოდ გნათლეს ბევრჯელო ვაი რამდენჯერ გარბევნე შენ ქედო მაღალო ჰერელო გახარ უფლისა წყალობით შენს წინა ათასი ქურდიო ვაი ქართველთა მცდელობით საკუთარ მიწის მდგმურიო გაჩუქებული მხარე და გაშვილებული ერიო ჰაი ვერ დაგამარცხეს და მაინც დასძახი ჰერიო გელი აბარის მგელია ტურების ხროვამ და ართხოს კერას გინთია ცეცხლია და გულის მიწას არასთმო ჰერი ბიჭებო ჰერიო გულს მოგოლეჯილი ძახილი ისე დამთხალა მტერიო როგორაც მჭრეი მახმილი კლავაც ლოცვად დგას სამრეკლო გენი საკუთარს არ დასთმობს სანამ ქართველთა სამრეკლოს ჰერელი მგელის დარაჯობს ჰერი ბიჭებო ჰერიო არც გაიხარებს მტერიო სანამ შენ ძმაო ჰერელო მაგ შენ სიმღერას მღერიო ამ მომენტისთვის ეკრანზე მიდის ისტორიული ერთის კადებიდან ეს ფილმია, დოკუმენტური ფილმი და თვითონ ვასილი მოგახსენებს ყველაფერს. მოგესალმებით, მეგობრებო, სკიპისა. იყოს, იყოს. მადლობა ბატონამთან დიდს, მადლობა თქვენ და მადლობა ბატონ ზურაბს, რომლის შემოქმედების წყალობითაც დღეს ჩვენ ერთად ვართ შეკრებილი. და აი ამ ყველაფერს დაერთო ჩვენი შეგნება, ჩვენი პატრიოტული შეგნება და ჩვენი პიროვნული შეგნება, რომელმაც გააერთიანა დიანობაში ის ენერგია, რომელსაც ჩვენ ახლა ახვართ და ერთმანეთს თვალებში უყურებთ. ჩვენ ერეთის ქართველებს და თქვენ საბერძნეთში მცხოვრებ ქართველებს ერთი რამ გვაქვს საერთო. ალბათ უკვე ხვდებით რაზე ვსაუბრობ. ანუ ჩვენ ვართ საქართველოს გარეთ. ერთადერთი განსხვავება ის არის, რომ თქვენ მიწას, თქვენ საკუთარ მიწას მიწისგან მოშორებით იმყოფებით საქართველოს გარეთ. ჩვენ კი ჩვენი მიწიანად ვიმყოფებით საქართველოს გარეთ. და ვიდრე დავიწყებდი წარმოსახვევ სიტყვას, მე ვფიქრობდი ტრადიციული სამეცნიერო კონფერენციებისაგან განსხვავებით იმ ტიპის აუდიტორიას, რომელიც მოსულია შემოქმედებითი
საღამოს მოსასმენად, ლექსების მოსასმენად. Ჭირდება უფრო განსხვავებული პრეზენტაცია იმ კუთხისა, რომლის წარმომადგენლებით ჩვენ ვართ. Am și întrebă și țină plan de șeitleba, am înțeles ironul factor. Ara colectivul factor, nu vor să stăm în gen sereti. Ara mai ironul factor. Tunța, picro, bauțile belia, șele pot colectivul factor, inde la grande, ne dat ce este, oret aia în colectivul factor, naționalul factor, vart, cartie nebuni, da, amitom va interese pe sertmanet. Რა წარმოადგენს ჰერეთი? ისტორიულად ჰერეთი ხშირად იყო უმეტესწილად იყო საქართველოს შემადგენლობაში, თუმცა ხშირად იყო ისეთი მომენტები, როდესაც საქართველოს ფარგლებს გარეთ აღმოჩნდებოდა ხოლმე. საქმე რაშია? ეს არის საქართველოს ეთნიკურად ქართველებით დასახლებულ რეგიონთა შორის უკიდურესი აღმოსავლეთი ციტადელი. დღევანდელი მდგომარეობით ასეა და ასე იყო გიორგი ბრწყინვალეს შემდგომ. როდესაც უკვე აღმოსავლეთ ერეთის აღმოსავლეთი ნაწილი, იქ სადაც ადრე ქართველები ცხოვრობდნენ, მონღოლების მიერ იქნა დასახლებული მათი ჯარის ნაწილი. ერეთი ისტორიის განმავლობაში განსაკუთრებით კი საქართველოს ოქროს ხანის პერიოდში მყარად იყო წარმოქმნილი საქართველოს შემადგენლობაში და ქმნიდა თავის კულტურულ შემოქმედებით საგანმანათლებლო სივრცეს, რომლითაც საქართველოს ერთიან სხეულს მჭიდროდ ებჯინებოდა და მისი შემადგენელი ჩვეულებრივი ნაწილი იყო. Აქ იქნებოდა ისეთივე კულტურა, როგორიც იქნებოდა საქართველოს დანარჩენ ნაწილებში. ეს იყო ისეთივე ორგანული ნაწილი ქართული სამხედრო ძალისა, როგორიც იყო დანარჩენი საქართველოს ნაწილები, კერძოდ მემარცხენე ფრთას წარმოადგენდა ერეთის ლაშქარი. ეს იყო ისეთივე პოლიტიკური ადმინისტრაციული ერთეული, როგორიც საქართველოს სხვა რეგიონები. თუმცა წვეტა საქართველოსა და მის ნაწილს ერეთ შორის, ანუ ჩვენ შორის, მოხდა მე-17 საუკუნეში. დაიწყო მე-17 საუკუნეში. ეს იყო ირანის მმართველი შაჰ-აბასის აქტივობის შედეგი. როდესაც ერეთი ნაწილ-ნაწილ, არამთლიანად, არამედ ნაწილ-ნაწილ მოსწყდა საქართველოს. მთელი სირთულე ამ პროცესისა, მისი დაბრუნებისა, სწორედ ამაში იყო წარმოდგენილი, რომ იგი ნაწილ-ნაწილ მოხდა, რასაც ირანის მმართველები აფორმებდნენ შესაბამისი იურიდიული დოკუმენტებით. აი ამიტომ ჭირდა ყოველთვის მისი დაბრუნება. გარდა სამხედრო ძალისა, მას ჭირდებოდა სხვადასხვა იურიდიული ასპექტის გადაწყვეტა, რომელიც უკვე ხელშეკრულების ძალით იყო განპირობებული. მე-18 საუკუნეში ერეთის, უკვე საქართველოს ფარგლებს გარეთ აღმოჩენები ერეთის ქართველობა ყველაზე რთულ ვითარებაში აღმოჩნდა მთელი მისი საკაცობრიო ისტორიის განმავლობაში. ეს იყო იმ დროის მთავარი ეროვნული მარკერის, რელიგიის, ანუ აღმსარებლობის იძულებითი შეცვლის პერიოდი. ორი არჩევანი ჰქონდა ერეთში დარჩენილ ქართველს, მას შემდეგ რაც მოხდა ერეთის ჯერ ოკუპაცია, ხოლო შემდეგ ანექსია, ოკუპაცია სპარსეთის ირანის მიერ, ხოლო ანექსია დაღესტნიდან ჩამოსახლებული ლეკების მიერ, რომლებიც წარმოადგენდნენ მთავარდასაყრდენს ირანისა, ირანის შაჰებს. სწორედ მათ მიერ წაყენებული პირობით ერეთის ქართველობას არ უნდა დაეთმო ქრისტიანობა, ქართველს არ უნდა დაეთმო ქრისტიანობა,
ad unda daetoebina kutxe. Es oratori archevani iqo. Erti eseti shegitva moqt. Tkveni azrit, vis kharjze moqta is rom dges kidev eretshi khristiani kartvelebi varsebo. Darchenilets. Vis darcha qela gamusnida. Alo, შეუძლებელი იყო იქ ქრისტიანი ყოფილიყო და თან ეცხოვრა. მე-18 საუკუნე და მე-19 საუკუნის პირველი ნახევარი. ერეთის ქართველობა გაატარა არა თავის, არა საკუთარ აღმსარებლობის ქვეშ. ეს არ არის პატარა პერიოდი. მით-უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ნაციონალური მარკერი არ წარმოადგენს ისეთ დიდ პატრიოტულ სულის ელემენტს, როგორც დღეს ჩვენ გვაქვს. ის შუა საუკუნეები ახალი გასულია და აზროვნება, მენტალიტეტი ადამიანისა ცოტა სხვანაირია. თუმცა აქ ჩაერთო მეორე ფაქტორი. ეს არის პიროვნული ღირსების ფაქტორი. Titoeuli herelistvis pironuli ghirseba tsarmoadgenda im udides motivators, romelmats erti mteli erti saukunis ganmavlobashi missa titeul matkans zala imisa rom shvilistvis, shvilishvilistvis da shvilitashvilistvis chaigonebina khristianobis shenachureba. Ase mokhda soret me-19 saukunis shuatsels khristianobis agdgena am kutkheshi და აი ამის შედეგია შემდგომი პერიოდის ერეთის მჭიდრო კავშირი საქართველოსთან, ისე როგორც დღეს არის და დღევანდელი ეს სამო, რომელიც წარმოდგენილია აი ამ წიგნის პრეზენტაციით, კრებულის პრეზენტაციით. სწორედ აი ამის დამსახურება იმ ადამიანებისა, იმ ჰერელებისა, რომლებმაც უდიდესი ფსიქოლოგიური და ფიზიკური ზეწოლის მიუხედავად თავიანთ შვილებს, შვილიშვილებს, შვილთა შვილებს ჩაუგონეს ისე, რომ შენ უნდა დაუბრუნდე შენი დიდი პაპის იდენტობის, ეროვნული იდენტობის მარკერებს. ახლა რაც შეეხება პიროვნულ ფაქტორს, შესავალში მოგახსენეთ, რომ ორმხრივად შევეხებოდი ამ ღონისძიების ერთგვარ შესავალ სიტყვას. ერთი ერეთის თვალსაზრისით, მეორე პიროვნული თვალსაზრისით. პიროვნული თვალსაზრისით თქვენ ალბათ უკვე გადახედეთ ბატონი ზურაბის შემოქმედების ერთ ნაწილს, რომელიც წარმოდგენილია ამ ძალიან ახლო პერიოდში გამოცემულ კრებულში. მასში ჩვენ ვიხილავთ როგორც პატრიოტულ შემოქმედებით ნაწილს, ასევე ლირიკას და ოდი ფართოდ აღარ შევეხედი, იმიტომ რომ ბატონმა ავთანდილმა ისაუბრა ამაზე უკვე. და მე იმას ვიტყვი, რომ ვინაიდან ანსამბლის წარმომადგენელი ვარ, შევეცდები მუსიკალურად გავაფორმო ეს საღამო მისი თემატური მიმდინარეობის მიხედვით. Ara ese zogada, dar ara tematura. Isaubrebs batoni Zurabi, tvat patriotul de ca vinerebt, patriotul gaushebt, patriotul chestulemas tveni ansamblisa. Isaubrebs heretis shesakheb, herul kinoze gaushebt simeras lirika, lirikul simeras shemoktavazebt da shevetsdebit qvelanairad rom tveni ak chamosla, tventan chamosla da tveni ak mosla. იყოს გამყარებული იმ სიამოვნებით, რომელიც გაგყვებათ სულ ცოტა დროის განმავლობაში მაინც. ეხლა ვერ ვიტყვი, რომ ის ხას გამყვება, მაგრამ რაღაცა დროით მაინც მოგამყვეს ესეთ საქმეა. ახლა კი გადავცემ სიტყვას ბატონ ზურაბს, რომელიც მადლობა გადაუხადა ჩემ და თქვენი სახელით ჩემი შვილი ვასილ ბაბიაშვილი. მოხარული ვარ ჩემო ძვირფასებო, რომ მომეცა საშუალება მეორე ჩავეხუტა ჩემთვის ძალიან ძვირფას ათენის ქართველებს.
Metcan emigrante psihicul. Metcan ghețadept, gzaunil, sacartelodam, temsofonic. Culturul, da, civilizabil. Vizat cu un chemzeu care ticino, vins ola pericap sova am adamianul gestii, cminda cartul adamianul gestii, am as me arvici scolis adamiane bicaga te ben setul de bian gaige ben. Magaliti. Esaris sau sari magaliti. Tres. Am as vate te cu un chemtanerta. Rom ara ai es ertubat. Cui si aseti bibisi guavni ce mod zipasor. Te văd azi, Romara. Și sau țări și polul român, sau amui, sa ca pe loda. Român să se ura pe rigor și e drept. Român ca ți ura să te eri ura da ipa. Mi se mai in sima vele vele sau vreo cartoni suris, șuene, este sam șuene si, upli sa ciucaria. I mi go, ti șo blițil fetki, șuene sam șo vreo. Rom, ai es si horul și egizli. Rom, asa ti canat goma și egizli. Amitom vară medres, Am aici, prom ce mi zic și când ai ridic se unde da mine vis, sa heli da gori, ce vi da des, ce mi veli am ridic. Oare ce mi, ma da ric și mi zicem, ce am șuile să stăm în maluba să stă, dar ar ce am șoplio să stu, ara dalhenis, ara me, ce ci nu e bis, jaf se rugă și uțile at cartele, tana goma, sa cu tare culturi ce am undeva, sigur, dar sa heli da gori, jură papia șuili, Mea se haristovania, ak sakmi sa mnishunalo da sa, zanion didi mnishunalo, samo molo, čun guam sakmeli, ager uagresa gacivno bi šans, dace mi šans, kartole su tanad kuma šeet. Čem ti se saris, pala da didi rab, amitom ga hudka bit zanion mi pot. Idi malo da sa. Sa kartole su istorije mi, polupis meper bis istorije mi, polupis. Išvijakad nahal tih meumars rigic carmočenec. Sujat sem tvojit akajik magram čujem goks magalitevi asijatasi cmindaris, tramevulis, samasija raguelis, uomraju mevdžels, da ahla es rad šemoča da rad smarvici. Mepe, samšovla, džari, da ta namedrova periodčin zager. Rogor dam šujenes kartulik mirevis tvrdi, tunca čujenama sremnituju. Anco chelit zemši, nisi spíreba, veľa im Adamierova vysi, sachelit, arvíci. Druho, čoen vícodet, čoen sachelit. Amas tasába mi undamilce. Tundac menčení cignit, ja stúne dišiovi tak. Gírseúri nabidí, gírseúri Adamieri sachelit, a pori kvôlte sú nadáčas. Ešte mi súri. Na čem ide vizi, am cikši. Vohsovus. Sakartelo, kartelta, samšovo. Aravista. Istoriem šuenie iniciativa, kanuintare bisetapse, ertaset momenti mi da asi cik stuši asumljata, asa ču prate gadam cendi, miase, rigit miase, vinc movi doda, a aseti, a hlavu moga sene,
რიგით მე ასე აღმოჩნდა. ალბათონი მანანა გოგიშვილი? არა, ის გადაწყვეტს. ალბათონ მანანა გოგიშვილს? გადაწყვეტს. არა, უშვის. წინსი გადავდა. ალბათონ მანანა ჩვენგან სიყვარულით. იგი გადაწყვეტს. Jimmy's calling me to get them. In Muras, Kalandades, Kudat Zilat, Moker, we saw Bush, as a military. Where movie the moment? As or what? I thought you were going to. Kalbotoni, Marina, Kernadze, Oni, Mesame. Gilotsov. Ახლა დღეს ახლა რა თქმა უნდა, ბატონ ავთანდილ მიქაბერიძე. ძალიან მიხარია, რომ ჩვენ მეორედ შევხვდით უკვე, ჩვენ თბილისში შევხვდით. Ძალიან მომეწონა ბატონი ავთანდილის გამოსვლა. Mișe ელინორ კულტურაზე საუბარი და შეფათაშორის მისი ერთჩევით გუშინაც აღიგეთ ძალიან შველი ერთნაშრომი რომელზეც შემდეგ ექნება გამარჯვებული იგი მადლობა რა თქმა უნდა ქეთევა ტიტიოძეს გადავწერ წიგნი ავტორ შემოქმედ გერმანელის გერმანელის ეროვნების შოლეთ კეთეონი ხამსახურება რა ჩვენ დღეს აქ ერთმანეთს ვეხუთებით. მე ვიცი თითოეულ ორგანიზმის გულში ზის კეთევან წივწივაძე. ანუ სიკეთე ქართული სიკეთე, სიყვარული ქართული ზის. აი ამ მომენტში ეს შეასრულა ქალბატონმა კეთევანმა. მივე გამოდა მე და ადამიანობა ერთი წიგნი უნდა მქონდეს აქ. Დღეს გახლავს დაბადების დღე ქალბატონი მაკა ტურაშვილის და მინდა მეულოცავ და ეს წიგნი ბოლოს თქვენ ყველას დიდი მადლობა შემაძლებასებო იყვეთ გეფერიმით და იმედი მაქვს რომ ყოველთვის გვეკრება. ეს ფეისბუქი ძალიან კარგი გამოგონებაა თანამედროვე საუკუნეში და მგონი გვეკნება ურთიერთობა ყოველთვის. Să vă mulțumim pentru vizionare.
Sadrigi zel. Arom ob sitkuas araga. Ikavum ki, sadat tesavme. Mogartme amgul su araga samshobi. Sheni konesam. Vazo. Shvili vit nazar. Vernakho. Sheni chili. Vino ftis mandalo ushen od vertsum geri, vertsam pirim. Sitsatskhal. Shemo gedlo. Cina kvart džišit gmosavme upalo, šen da gujlac. Eriko, ti se zazve, moca. Zanje, patar, patar, Aleksevit, mogu matat? Azri, startula tu da gada mojice, sasem goni, a ehle me, am krevulis migma, gamak senda, ško Aleksi, da ima sagi kita. Me, daule u vinos, Nažu svazi se s kartul siskalivit nagujem sta dagalit. Guns teame bahtis miron madri guns taunda vlad natan sta dagalgnes. Tauci jamša se s locu kada i da na sebu na sacu iti cesi. Tauka. Gugnosul pikta da sa oke vlad cena s ganom de blagam sta avr s gana šišite da gana zip tiri, a? Ale smešiši arcis. Cnelje, iko mu da mi svinhal, enako lebo de amkvet na darci. Cnelje, laha ptaka šril camer zgamuade ono upta suruili, anda uckolovit daša šul bagas cveti tamo upla, uhto curvi. Cnelje. Radgan skovre bi se zaze, časa prebula, polgan simu ptne daša s sakultarom šobelu micaze aric. Vi da rodiskinu. Cnelit. Lagrem da okabel sursurs kaderze, navardi džihvis. Ulim hedrdeva da je ledeva uhed nulavis, hmadzalum džihvis rom šemmoje. Vlasocne bis meraz, da usokavad ače napinos, ukuhma malo beccu des kečoš. Da si matlis kem šemmoje. Me, da ule u inos, da sad herdzelo, locvi, kadagi. Vitkvi čem sad kres. Kolišem to. Uzirnec. Šemšec je calovi kartvec. Moji su inoci ne da. Шахабасис лашкрубების მერე მთელ ჰერეთში 100 ქართველი დარჩა 100 და იმაზე მეტი არისო და 100 ქართველი როცა დარჩა და ყველა ახიზნონია ზოგი მთაში ზოგი სად სათითაოდ იქ უკვე მრავალწლიანი სიმღერის შემონახვა შეუძლებელი იყო გუნდს ვერ გააკეთებ და ჩვენ ავიღეთ და აღვადგინეთ ეროვნული მრავალჯამიანი ეს
Mi-a dat și-a dat un bun de herb, să avem și o emisie, adresa mai țisă,
am ghis anabara dar cele ulamazes cartul utcas citadele atmosferii dar mercis Cristos care putea să nu fi catovnat. Misi, așa cum tot șefse neba, chela flagat să nu mă cunim, eu am de lobistis, sa cartovnat. Cerem batonul al candilma, ganahat, cvigni, roasilis, istoria, aris, sa șoleba, tu ismes surul e cneba, și eu am de lobistis. Meminta, aha, incut ca șeveho, tu rogul scolul da adgilze, Vasilma Ahtsera, ăla e momenti, risi gata tamat suțelă, magram detalurat, cartelevi, otchis sau puris manzilze, ovel, holod de tam holod cartelevi lui pe imitor toa. Tu sarcum un noi ba, e că nevoie de creștinul de dama sa gomocende, i sa da mie nebi iscebune, are de sarcum ne va subcudeune, se da pirulat condat măsa ce ne vlad, musulmanul sarcum noi ba. Ormagi sahele, și nagana, sahci, chedidan, gadmokau, dar tu chiba, tang, erta, dertim, udeli, tormentul ca cigat, nu dio, dar erti marciori sunt udeli. Foda, esem udeli romokau, voda, gamel to e vnen sahci, mori geobi, kito ca cigat, dio, da, udeli sunt magia, tormentul chiba. Isu ce voda, da, natura, da? Şemotul este procesul condat. Cartul este o cristiană, dar este marxva daerului, apălăzând taurica. Dar în perioadă, în zima marxist perioadă, modul de nemta, amat cum am nemt, zacas asemănă cu atacve, tasațele de nemt, zacas virusul. Dar gai că te vine plavi, horci, auzile. Da, apălăi s-o joacă în ceuriți, o lebulievo. Cuit ce-o, dar nu ți-am erit, zalit careva, cuit cu lage. Чуен амбулаторис картелес влада, картелес влада. Се смоменти. Чуен овој ти чуј ти умрти. Ти тоа не би ја чекавме, па и па ќе брзени, ќе трча гуелни. Ако чуен си брзен е влада, тоа да рада се најди камокто ме би чистило. Узарма за да пристам марцева се. Да чуени, чеми го трешиле би расаке тенен ам момент. За ам момент во само ги обаднен да, гад се дел одрени нумера. Хомт ко аси каци дача. Шава си шемо и сервис е. Акши аршемо ушес. Im dres katz da ola baushitz gemishats iar istare mashenz. Sofris no nasa klesa baikis ra kalma da im dridan gachta darajana shvildebi im. Khoda ai rasaketab da akhlais ojakhis dia saklis ra ikem da spilenzis tip kopshi. Kepshi kop da shuaze chamala da im brinchi. Khod sertu kharaze motavseba akat kharas tskhimi rongot imas Հայ միշտիս կակրիս ծգիմս ունաս, խորձ շես տավազեմ դա ռոգործ ստումաս, չոտակող ստողատի էտ բատոնորդքը, իսկո խետավսո խորձ չի մոյի խարշատը տարգողուրի եմ արդ, սիամուն է վիտ միրտվեմ դա իմ խորձ Իշույի ատատ դու մոյնտացել դնեն գոգոս, ոլով մամակացելի այուցի լեպլատ կարտոլով, դրեղան դլամտել, կարտոլով, էրտադերտիկ ուտկարը մենց կարգլև սկարել դարճադա, ռոգործ Վասիլ Մատկոյրով Ром асе јобија и се јобија. Ме омбово магали црго шејдле во утсто гаремоше, прулат ганство бил гаремоше. Каде овче картели? Медле се кива ерфира. Картели кацистис, уџахис пурџи кани. Чуном термо, алазе квазе би га бил чеке свермокс. Гес алазе мзиме дарт па мого хелес. Халица го артежем. Гес кен. Ама суди чуни, генетикори, генокондис, Ադաղ չեն եք, մեր վիսուրվեքի սատաց առունդավիխոտ, չոնի կուտեք կոնդես կարտոլիք, սատաց առունդավիխոտ հարասկրոս տավի վիրցով, որոմ չոն կարտոլ է միորդ է, Սամշով լողոս, ու Սամշով լոգացի առապերի, դա կալի ամթավար,
რაღაც ამ ხოლოდ და გამოყენების მიზნით უნდა გარკვეულად შეფასება. თქვენ ქართველები ხართ. თქვენ დედები ხართ. და ეცადეთ, რომ არასდროს არ დაიწყო. გახსოვრა საქართველო ქართველთა სამშობლოა. არ დავისდო. ვიდრე ერთად ვიმღერო სიმღერა, რა თქმა უნდა, ვასილიეც ვიმღერო, მაგრამ ვიმღერო. და ჩემი მეგობრები, ახალი შეძენილი ძალიან ლამაზი ორი მანდილოსანი, ჩემი ქართველი გოგონები ვიმღერებენ ჩემთან ერთად. მოდი რა. იგი ტოპია. ისე ვიმღერებთ რა. მოგესროლი, ენია შალტოს რიდეო თვალთა შენთა გასხლეტილი ის რისელო ის კიდეო დამენახე პირუცინარი გადაშალე კოკობ ვარდი ამიყვავე წალკოტები ამარიდე ეკალ ბარდი დაუთქვე ვიდრე დამიღამდეს ჩაენაცვლოს თრფიალს დარდი გაექცევა სიკვდილს განა რა გინდიყოს კაცი მარდი
Vermișuri, șurți sage, vimeciu, săraci, de mi-ahelevi. Și ce au chit, rascavați, hop, țaua, tava du iahelevi. Vermoc tamau, șurți singi dre, verichi di șurți dahelevi. Ardar ceva, cați cătana, sigdilis cam helu hleb, modi. Videre, modi, videre, si veceave, gamime pe scum și seudas, anda monk al mondobili bel scubedurs, țirat, cemda, emak folta Comis eșchi, trinia da, deus da, deuda, guls, dada guls, pobat car guls, daundobla, dardi, helda, ramijnur, man mijnuri sa moina trosahi skilua, padușalos, grznova leksa, guli varda, helze, helman, hams, nacraudes mas, netar kamils, sanatrenis tolta elva, ver edrebis, kacis šlek guls, mobobokre, zvata gelva, Mum uciurito sacuretelsa, enitut kmel siturpesa, soru povar silamazit mijunu robis gul sam pensa, tamo nebels, čmunuit mepis, odes brdzenis helat mčensa, netariat kova, odem še reba. Heli, pes. Trei gauda, zei čauda, dahanda, velodel. Drui gadis așchan khar gulam bols moyode armotel dasazel gami khat shen kolel tols uchal tu akhel tols sind gas shen toler dagamda dasaze gats kindlen vars kulave ar gomoshchan armotel ver mokhuyu vartsun kulave mekitev gelode tsrem larmak tolevse min gertshi shen khavde ikhilo torem ze Am isam geria, meșen gelodel, gus edel cetskelel, ușena de molde ne psui mai da merskelel, gazapul molda, dahatam tabar, mind dami bruno, čom lamaz dapa, trei gauda, zei čauda, agamda, gelodel. A pahules, da gahiles, ofort tvalevi, nazam tralevi. Zes šemokcines, si porule magielore, sata alevi. Čaj rakrates, nakadulebu, aramitkari. Arcu suam, vitkari, si celke afalaus nakadul trakrax, da sasurveni, tua, mitari. Zit nameba, mecaragitkar, anda metkora, arcaraperi, dagnatis mitra, Ras mosaferi, tmas irheb, sios, guis monaberi da muoksperi, gazapuls morskua, sunis samaris, sanukua vatsna. Agar cickana leksi, iat har kamnili. Tuit gazapulis mzeraha, iat. Mzerahania getrpis peria, Peria, șeni pitcis lagorta da vardta nasta, șeni surneli, surneli zgua, șeni perebis. Perebis kibor, iad har, kamnili. Mizgunaci, cknagi. Bravo! Moval, movali bilikeps, ziskan gacvartus tokada, aradu tuli svata kilikeps, hvinos kekcevi kokada čagiskal, ulši, dauturevi, ševi martevi rokovada, Tunțu era scude vișile smuhli, trpial ma și mi borcata. Mai în smopă de bilicăs. Ziscăm că ați o arpus păcăda. Sa legoată. Marla, hutița. Hutină în șuidia. Icneb hutița, icneba șuidia. Și nisi lamazis. El tam o erebis. Ikneb gamoca, isca rom švidija. An, ikneb meckrija, isca, sa lažvarta, ta zed mze mehreja, schivem skrevšđarada, gulem sa akaliseb sarkova džaurada, mze mzist hmobelja pelganda marada, umisot cicot skrada, gui narada. Dija, is meckrija magalit ca lažvarta. Echo, was ist vor? Schnell die Luft
შევისწავლე თქვენი ბიოგრაფია, ვერსად ვერ აღმოჩენ ინფორმაცია დინასტავა სიმღერამ ასეული და სად. თვითონ ისოლები ბავშვობიდან სანამ დაიბადებოდა მანამდეალოდით, მოცეში რო იყო. ძალიან ეთქვა იქიდან კარგად ფიშლო. შემდეგ რო დაიბადა დედამისი წინვალად მე ვიბრალებ სიმღერას და გამოვდის რაღაცა და სოფელი აღარ არის შეიძლება მუშიკარ თუმცა უაღრესად ნიჭიერი და შრომის მოყვარეა თქვენ თავად ხედავთ ეს ოთხელს მე რა მინდა თქვა ისე ჩვენ კუთხეს მომიწევს და უბრუნდე დღეს ეს მშვენიერი ანსამბლი ყავს 8 წელიწადია უკვე რომელი ინსტანცია არ გავიარეთ სად არ ვიყავით და ვერაფერ ვერ მოახერხეთ რომ ამ ანსამბლს დისკი ჩაეწერა სხვა თუ არაფერი მე ვფიქრობ რომ მომავალში რაღაცა მოხერხდება გაგეხდება ეს ერთადერთი მოქმედი ანსამბლია დღეს ჩვენ კუთხეში იქ სადაც მუსიკალური განათლება არ არსებობს ქართულად არ გვაქვს სკოლები ერთი კულტურის ცენტრი ჰქონდა რომელიც დაიწვა და ასე შემდეგ ამდენად ცოტა ემოციურ ლექსი მინდა შემოგთავაზოთ. იმედი მაქვს მახსოვს ეს ერთ-ერთი ადრეული პერიოდის ლექსია ჩემი და ერეთის მთებია ასეთი ლექსი. სად აზიდულა. იმ მიუწოდა მე სილაჟ ვარდეში ერეთის მთები. ცნემლად დენია თანკარა წყლები. გულებს უნძიმეთ წარეს იქრები განან. მოწმენი ქართველ ვაჟკაც და დაუღალავი ხმალთა კვერტების უხმოდ მეთქვა მუდამ მომსწრენი სიმართლის უცხოდ გადაკეთებისა ძველი კიდების გულსადკენ ნაშკად დაობებულან ეკლესიები გადუმებულან გუმბათს ზარები უკუნეს თქულები განაგზარები დაგჩუნგებია ქართული ხმალი მეხთან ტეხელი წინაპრის ხელი ერთ დროს დიდებით მოსილნი ძლავრნი საკლავში დუმან მამაპაპა ოი ჩაგრულო ჩემო გამულო ხანჯარ ჩაგრულო სისხლით ნაღანო დაგლეჭილო ცხრევლით ნამულო თაყვას ქცემთ მამულს შეწირო ძვანო ნუ თუ დავკარდე ქართული ჩანგი თთოვის მომგრელი თკვილი სიმღერა ან გაქცეული გულების ზიანა დავასამარე თუ ბედისწერა ნუ თუ საჯარნი გაგვეხდა ჯური ეკნებ დავკარგეთ ადათი რწმენა ეკნებ შევცოდეთ რომ მარტო დავჩი მით ცილი ვწამეს ვერ მოსათმენა აფსუს ერეთა რისთვის იბრძოდი უომრავ მტერთად მარტოდ შტენილი რას იფიქრებდი ენის დამცველს ძმა თათარს გიწოდებდა შეცნენი ქართველიერის ქართული გენი ძალუნ ფესვებით გულში გადმული იმ შენ სიძველეს იმ შენ სიქველეს კბილებით იცავ ხმაცართმეული უნდა გოდილი ტრისკან ურცხვად ცილ დანაწამები ამდენ სიმუხტლეს გაუტანლობა სლივს უმკლავდები განაწამები ისწავლე ერთა მოსკამ სიმუხტლე გმობა დასმენა გაუტანლობა დაძაბუნებულს და მოხლ მოკვეთილს ლომსაც კი ტურა მიეტანება წამოყვეს თავი ყინჩად ბრიხულად ბძენად ისურეს პირიცვალება მოხუიეს ხელი ვითომ მოყრულად ცოცხლებს გვინდომეს გარდაცვალება ბევრი იცვალეს მრავალ ნაწამებს ინგილოგორდეს ზოგუ ალბანი წარმედ ნანობენ რომ ვერ წაგშარდს დღესაც ვამაყობთ ჩვენი ანბანი მართვაც შტენილი ორა ძნელია, როცა შენ საძმოს აკლდება ძალა, ხდები სულ მოკლე მოყვასის ღალაც, ლიქნით რომ გაწმდის მწარე სამსადაც. გულსნ გაიტეხ მაინც, ერეთო. თუნდაც იკადრონ მოძმეთ განდგომა, მიტოვებული, ქრისტეც კი მოკლა, იქნებ გერიცოს, მისე ბაბუნო. მაგრამ მინდა ერთი წამი ვაგიორ ხომა მეგრელები ხო? მაგრამ კარგი ეს მეგრელი, მაგრამ ის მეგრელები ვარ საჭირო. შენ ისე თბილად მღერი თოლიგე რომ ნეტარების თოლა მოდიდია
კოლხვასულა მაოცებს ეხმა სკანი ჭირიმა ვაგიორქ სამ განთიადის და ცის ქრისტოალო სურს აღმაფრენის სამები ვთვალო კოლხვასულა მიმღერე ისევ ამინთეს გული მზისა მინდოდა ჩემთვის გეთქვა თოლიგე ვაგლახ ეგ გული მე ვერ მოვიგე მაშ რავკნა სკანი გოლუაპირა რომ შენ წინ ვარდად გული ვაფინო ვაფრინო მინდა ოცნების რაში გამომადგებ ან ვითომ რაში გულში ნატურად და უგზო თარეში თუ გეყოლები უცხო მხარეში სამართულა სიტყვა ყოველი სულში ტკივილთა ფიფქის მთოველი მაგრამ მზის სხივთ ათინათები ათბობს სულს თვალთა გამონათებით ოდა თოლიგე სულს ისევ გითხრა რომ არ გითხარი მოვიგე მითრა შვენებ ჩემ მინდა გულის გული და გამდევნე რა ოდა შუშუ ცოცხლობდი ყოფნის იმედად
როცა მოკვდები. Შენით ვიცოცხლებ თუკი განგებით ეს დამებე ჩემო ქვეყანა. Სანამდე ვცოცხლობ, გამოვიდინე ფილის გულიდან გადავადუღებ ხელახლა ვინო შენს სადღეგრძელს ვითხვი თავიდან. Შევეხიდები ცალუღელა ხარს, ოლს დავაწიმებ მიწას მკერდიდან, ოქრას ნახალპა ლას ჩავიხურდებ. Ღვინოს ჩამოვქნი თარვის მტევნიდან, დავნევდა ღვინით გალაღებული, გადაუდგები გზაზე ნალეკარს, მე გთავაზობდი სამთელს და მირონს, შენ მიტესავდი ოდენ ნარეკს. Დროთა სიმუხტრე ორნიუ გაგწირა, თუმც იგივე ვარ რაც ადრე ვიყავ მე, წინაპრების წესებს დარეჯობ, შენ გაურკაველს რასმე გარეკავს, წასულ წვილობას ხელახლა გახსნით, ღვინით მოვიგონ გულის იარას, ივილს ჩავიხშობ აბეზარს ძალით თუ თავისით არ გადაიარა ჩემო ქვეყანა. სანამდე ვცოცხლობ, გამოვიდინებ ტკივილს გულიდან, გადავადუღებ ხელახლა ღვინო შენს სადღეგრძელოს, ვითხვი თავიდან. საკუთრებული მადლობა უნდა თქვა ჩვენ ძვირფას სტუმრებს, ნამდვილ მოღვაწეებს, ჩვენთვის ძალიან Yeah.
Ertheul zagalat, it's
ხალხში ღრის ასე უთარებთ გულასაც. ჩაუძრებ და მოღალატეებს და ყველაფერი ისე იქნება, როგორც თვითონ ჩვენაც. Arăștoș, capitanul ieri și acel și oroșul, și care mi s-a dat. Ha, kaldı da. Anladım. Kaldı. Nasıl geçti? Sen daha bir şey yapmadın.